تورنی گریفیان 11 წლის თბილისიდან. მუსიკა ჩემი ცხოვრების განუყრელი მეგობარია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემ ცხოვრებაში მაინც ჩემი შვილები არიან. მინდა რომ ესეთი мама ვიყო, რომელსაც იამაყებენ და გაუყარდებათ, რომ ესეთი мама ყავდა და ეს ესე ვცდილობ რომ რაღაც ვქნა. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ყველანაირად ვეცდებიო და საუკეთესოდ გამოვიდე, რადგან მინდა რომ ყველა ჩემ გამოსვლაზე გაუხარდეთ ბავშვებს და იამაყონ რომ თორნიკე ყიფიანი არის მათი мама. Never thought I'd do you the same. I never thought all this could expire. I never thought I'd feel so ashamed. მე ვთვლი არა მარტო ია უნდა კოცნიდეს, ეს ყველა გოგო უნდა მოდიოდეს და კოცნიდეს, მე თუ მკითხავ, მაგრამ შენ თუ დატოვებ ამ შოუს, ჩვენ შოუს ძალიან ბევრი დააკლდება. კი არ მაქვს უფლება ამის თქმის, რომ თამთამდე დაკტოვოს თუ არა, მაგრამ ჩვენ თელი შოუ შენ უნდა გიფრთხილდებოდეთ, იმიტომ რომ შენ ხარ ნათელი ამონათება ჩვენი შოუს. თორნიკე არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ამ პროექტის. და ამავდროულად ჩემთვის ყველაზე ძლიერი კონკურენტი ჩემთვის. ქართული შესაბამისი სიტყვა არ არსებობს, ამიტომ მე ვიტყვი რომ თორნიკე არის cool, რასაც ინგლისელები ეძახიან cool. თორნიკე ამ შავის კამიდან აუცილებლად უნდა გადაჭდეს თეთრ სკამზე. მე მიყვარს ძალიან თორნიკე. მიყვარს ეს ადამიანი, მიყვარს ეს მომღერალი ხელოვანი ძალიან ძალიან მიყვარს. სხვებიც რომ მიყვარს ოღონდ. 4 შეგიძლია გიყვარდეს მარტო. არა, ჩემი გული უფრო მერც მეც იტევს, მაგრამ სკამები ვერ იტევს მეც, თორე გულმა დაიწყო. ხო, ვიცი. თანდა, მე შეგახსენებ რომ ჩვენ ჩვენი ფინალური 4-ეულის ჩამოყალიბების ბოლო საფეხურზე ხარ. გადაწყვეტილების დროა. და ჯერ უნდა გვითხრა. თორნიკე რჩება პროექტში თუ მიდის? ცოტა მომეხმარეთ თქვენც. ამ გადაწყვეტილების მიღება სულაც არ არის რთული, ერთი მხრივ. მეორე მხრივ არის თორნიკე რჩება. თორნიკეს ნულოცა რჩება პროექტში, ის არის ფინალისტი ამ 4-ეულის, ის
ბოლო კონკურსანტი იყო, მაგრამ თორნიკე ცოტა ხანი ჩვენთან იყავი, იმიტომ რომ თამთას მოუწევს ერთ-ერთი კონკურსანტი სამწუხარო სახში გაშვება. თამთა, გადავიდეთ მეორე საბოლო რთულ გადაწყვეტილებაზე. ამ გადაწყვეტილების შემდეგ შენ გეყოლება ფინალური ოთხეული. ამ ოთხი ადამიანიდან, რომელიც ზის კამზე, რომელი დატოვებს პროექტს? Topo Tinikashvili Khanchaliani. Davi. Levan Gvazava. Natia Tadiashvili. Am 4 adamianidan vin tsava sakhshi. Ravkna, mravalperuneba unda davtovo. Anu. Era pasporti. Tornike shen. Shen chtebi. Mai medebs ro tken jer kide tsotskhlebi khart, esegi mets gadavrchebi tko. Tornike ikavs Davis adgils. მემშვიდობებით, დავის, გავაცილოთ აპლოდისმენტებით.